მე ვგრძნობ, რომ მეტი მაგ დასაკარგი, იმიტომ რომ ესენი თუ დარჩენ, ამათ თუ გაიმყარეს სიტუაცია, ხვალ ნორმალურ ადამიანს ამ ქვეყანაში აღარ დაედგომება რა და მე მინდა რომ ამ ქვეყანაში გქონდეს მომავალი. მინდა რომ ამ ქვეყანაში რაღაც შეიცვალოს. მინდა რომ ამ ქვეყანაში ცხოვრობდე, მინდა რომ ამ ქვეყანაში ცხოვრება შემეძლოს და რაღაც იმაზე არ ვფიქრობდე თავის სარჩენად ემიგრაციაში წავიდეთ. მინდა რომ არ ვფიქრობდე იმაზე აგერ ვინ დაიჭირეს, რა ბრალდება შეუთხზეს, რა გამოუგონეს. ძირითადად ჩემ მამოტივირებელი ეგ არის რა, ანუ სურვილი რომ ცხოვრობდე ნორმალურ ქვეყანაში. ვაკეთებდე ჩემს საქმეს, წყნარად მშვიდად ისე რომ არ მიწევდეს იმაზე ფიქრი, ხვალ რა იდიოტობას გააკეთებს ხელისუფლება რა. ბუნებრივია რომ არის აქაც გაბრაზებული ხალხი, არც ისე ცოტა არიან ისინი, ვინც აი პასიურად ხალხს ვიჭერენ რაღაც რომ გამოივიდნენ და რაღაც ესკებათ, მაგრამ თვითონ ან ეშინიათ, ან რაღაც ვერ ბედავენ რეგიონში მით უმეტეს ძლიერია კონტროლის მექანიზმები შიში იმისა რომ გაგიშვებენ სამსახურიდან ან შენ თუ არ გაგიშვებენ შენახლობებს გაუშვებენ პლუს ჯარიმების შიში 5000 და 10000 ლარი ჯარიმები ხაშურის და მუნაირი ქალაქში მცხოვრები ადამიანის რავი განაჩენია რა, იმიტომ რომ უმეტესობას ან ბანკის ვალია, ან რაღაც ვალდებულებას ეკუთვნის და დღეს ახლა მსოფლიოში არის მოცემულობა, სადაც ყავს რაღაც მონსტრი ავტორიტარი სახელმწიფოები და გვაქვს დემოკრატიული სამყარო. რავი, როგორც ერთ ადამიანს იმედი მაქვს, რომ ამ დემოკრატიულ სამყაროს აქვს შანსი და აქვს მომავალი რა. ნებისმიერი მიმართულებით ევროპა ეს არის ღირსეულად, თავისუფლად არსებობის შანსი პირველი. და მეორე, ეს არის ის, რომ მაგალითად ადამიანებს ჰქონდეთ საკუთარი მომავლის არჩევის უფლება. გარდა მაგისა არის მე ღირსეული სამუშაო ადგილები, ღირსეული ხელფასი. მე მინდა რომ ეს ყველაფერი საქართველოში იყოს ხელმისაწვდომი. გაცოცხლდით ხალხო, იმიტომ რომ დღეს ხვალ ქვეყანა აღარ გვექნება რა. ან გვექნება რაღაც ნახევრად ავტორიტარული, ნახევრად დიქტატორული, რაღაც ერთი კაცის გავლენაში მოქცეული ფსევდო სახელმწიფო. დღეს თუ აზრზე არ მოვალთ, მე თქვენ ის ხვალ ყველანი გავიგვიძებ ქვეყანაში, სადაც ვიღაცა შეიძლება დახვიტონ, იმიტომ რომ სახეზე არ მოეწონოთ და გაიღვიძებთ. სანამ ჯერ კიდევ გვაქვს დრო.